დამთავრდა არჩევნები, რომელიც ნამდვილად ძალიან ძიმე იყო იმ ამომრჩევლისთვის, რომელიც ამ დღეების განმავლობაში იყო მუდმივი შანტაჟის და ზეწოლის ქვეშ. Პირველ რიგში სწორედ ამ ამომრჩევლებს მინდა დიდი მადლობა გადაუხადო და უთხრა, რომ ჩვენ ყველაფერს შევასრულებთ და გავაკონტროლებთ იმ დაპირებებს, რომელიც ამ პერიოდის მანძილზე მთავრობამ უხვად გასცა. Დიახ, ამ არჩევნებში პირდაპირ იყო ჩართული ადმინისტრაციული რესურსი, პირდაპირ იყო ჩართული პოლიცია, პირდაპირ იყო ჩართული სუსი, აშინებდნენ ჩვენს ამომრჩევლებს, შედიოდნენ სახლებში, აშანტაჟებდნენ და ეუბნებოდნენ, რომ იმ შემთხვევაში, თუ ისინი ხმას მისცემდნენ ნაციონალურ მოძრაობის კანდიდატებს, სწორედ აი ამ შემთხვევაში მათი ოჯახის წევრებს, მათ შვილებს, რომლებიც დასაქმებულები იყვნენ, სერიოზული პრობლემები შეექმნებოდათ. Დიახ, ეს იყო ძალიან ძიმე არჩევნები, მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენი ამომრჩეველი მაინც გამოცხადდა საარჩევნო უბნებზე, ხმა მოგცა ჩვენ, ხმა მისცა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის კანდიდატებს და მე სწორედ ამისთვის მათ ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო.